გორში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს თავდაცვის ექსმინისტრი ირაკლი უქროაშვილს სამორჩევლებთან შეხვედრის დროს ცეცხლი გაუხსნეს. მისი განცხადებით ამორჩევლებს თანხლებირებთან ერთად რკინიგზის სადგურის დასახლებაში ხდებოდა, როდესაც მისი მიმართულებით ერთ-ერთმა ადგილობრივმა ცეცხლსაცროლი იარაღიდან რამდენჯერმე გაისროლა. დაჭრილია უქროაშვილის თანხლები ორი ადამიანი, ორივე მათგანი საავადმყოფოში გადაიყვანეს. ირაკლი უქროაშვილი თავდასხმის მონაწილეებს ასახელებს და მომხდარში ედუარდ ნუცუბიძესა და ალექსანდრე ინდიაშვილს ადანაშაულებს. ამასთან უქროაშვილი გორში ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტების გააქტიურებაში კახი კალაძის ცოლის ძმას ადანაშაულებს. დღეს დილიდან ჩვეულ რეჟიმში ვაწარმოებდით საარჩევნო შეხვედრებს ჩვენს აქტივისტებთან ერთად გორის ერთ-ერთ უბანში. ოცნების ერთ-ერთი კოორდინატორი, ვინმე ედუარდ ნუცუბიძე, დილიდან ცდილობდა ჩვენი სხვადასხვა შეხვედრის ჩაშლას, რაც არ გამოუვიდა. ბოლოს მეოთხე თუ მეხუთე შეხვედრაზე დაახლოებით, ზუსტად აღარ მახსოვს, მან მოიყვანა ვინმე არაერთგზის ნასამართლები მკვლელობაზე, ყაჩაღობაზე, ადამიანის დაჭრაზე და ასე შემდეგ, იარაღის უკანონმდებლობაზე. ალექსანდრე ინდუაშვილი, რომელიც ცნობილი კრიმინალია გორში, რომელთანაც ჰქონდა სურვილი ასევე აერია ჩვენი ერთ-ერთი შეხვედრა, ჩემი დაცვის თანამშრომლებმა საკმაოდ კორექტულად, საკმაოდ დელიკატურად აუხსნეს მას ყველაფერი, რომ ეს არ გამოუვიდა და ბოლოს შეხლა შემოხლის შედეგად მან ამოიღო იარაღი და რამდენიმე მიზანმიმართული გასროლა მოახდინა, როგორც ჩვენს მიმართ, ასევე ჩემი დაცვის წევრების მიმართ. დაჭრილია ჩემი დაცვის ერთი წევრი, ისევე როგორც ჩვენი ერთ-ერთი კოორდინატორი. ამ ფაქტის შემცირება იყო დაახლოებით 30-დან 40-მდე ადამიანი, ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც ჩვენ შეხვედრებს ესწრებოდნენ იმ დროს. საბედნიეროდ შესაძლებელი იყო ეს ყველაფერი ძალიან ცუდად დამთავრებული იყო, მაგრამ საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დასრულდა. კარგად ამ შემთხვევაში ადამიანები ცოცხლები არიან, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ტრავმა მიიღეს და დაჭრილები არიან. მაგრამ საგანგაშო არის ერთის რა. ბოლო კვირების განმავლობაში გორში შეინიშნებოდა, განსაკუთრებით შეინიშნებოდა ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭების საკმაო გააქტიურება საარჩევნო პროცესში. ამ ყველაფრის თავი და თავი გახლდათ კახა კალაძის ცოლის ძმა, რომელიც ორგანიზებას უკეთებდა აი ამ ბიჭების ამდაგორ აქტიურობას. ისაძლებდა გარანტიებს ამ ბიჭებს, რომ მათ არავინ ხარ შეეხებოდა, ისევე როგორც ის უკეთებდა ორგანიზებას სხვადასხვა კრიმინალური ავტორიტეტების მიერ გორელი ახალგაზრდებისადმი ზარების განხორციელებას, რათა ისინი ყოფილიყვნენ ჩართული ქართული ოცნების მხარეს.